ფილმი არის სიყვარულზე, საკუთარი თავის ძიებასა და მოგზაურობაზე. ეს ყველაფერი თქვენთვის როგორ დაკავშირდა როლთან მუშაობის პროცესში? ფილმი ერთგვარად ქალის პორტრეტია, რომელიც ცხოვრების გზაზე თვითგამორკვევისა და ძიების ეტაპს გადის. სწორედ ჩემი პერსონაჟი ეხმარება მას ამ პროცესის გააზრებაში. როგორც მსახიობმა, ვიმუშავე იმაზე, რომ ჩემი გმირი ყოფილიყო მომხიბვლელი ფრანგი, მაგრამ ამავდროულად გულწრფელი. მას ნამდვილად სურდა ამ ქალისთვის საფრანგეთის სილამაზე დაენახებინა. მოხიბვლის პარალელურად მისთვის მნიშვნელოვანი იყო სიამაყით ეჩვენებინა ქვეყნის ყველაზე ლამაზი ადგილები. ეს ის ბედნიერი განცდაა, როცა ვინმეს შენს ქვეყანას აცნობ და ეუბნები, შეხედე ეს ყველაფერი მშვენიერი ადგილია. და სწორედ ასე ვიქცეოდი. ჩემი გმირი მთლიანად ამით იყო შთაგონებული. Okay, Jacques. Straight to Paris now, right?